ჩვენ დაკურებას ქალაქის ეზოებში გამწონებების შესახებ და ეხა ჩვენი ყურადღება მიიქცია შემოღობილმა ეზომ, სადაც არის გაშენებული რაღაც მცენარე, რომელიც ღობეს მიუყვება სუროს მსგავსად და შიგნი არის დარგული, დაბარული და ესეთ ტერიტორია ახლა უნდა შეგვიძლია შევამოწმოთ. ნახეთ, საკმაოდ საინტერესოდ არის ეს ყველაფერი გაკეთებული. მე პირი ამიქაფდა, ეხა მართალია იმდეს ლაპარაკობ, მაგრამ მინდა მოკლე დროში ჩავწიო და ასე რომ მოგახსენოთ ჩემი ისინი რა ქვია შთაბეჭდილებები ამის შესახებ. ხო, ვარდები აბა საით არის? აა, იქით არის, აქეთ არის ვარდი. აა, აი ვარდები. ხო, იქ პატარა ქოთანიც არის. ანუ ხალხს ამოვნებს რა ესეთი რა გამწონებების მოწყობა თავის წინ. დაანგრეულა და გაუბედურებულ ხობას ფარავს. ხო, და საკმაოდ შვენივრად არის მოწყობილი ეს გამწონება, რომელიც ყურადღება მიიპყრო. და საკმაოდ სასიამოვნო შესახედაობა აქვს, ეს ცოცხალი ღობის ფუნქციას ასრულებს ეს გამწვანებული ფოთლები, რომელიც სუროს მსგავსად არის მიშენებული. ხო, ნაგავს აშკარად ჯობია და ვიღაცა მეზობელი გვიყურებს იქ ფანჯრიდან, აშკარად გონია რომ რაღაც დაკურვებას აწარმოებთ, რაღაცა არანორმალურს. უცხო პლანეტელების შესახედაობა გვაქვს ალბათ ჩვენ, თუმცა ნამდვილად არ არის ასე, ჩვენ მი ლიუდი ვ ჩორნამ. აი ესე რა, თქვენ თვითონ შეაფასეთ, მოკლედ ერთი პანორამა გავაკეთოთ პატარა. Ну, это, как мод, нормально, эстетиурат გამოიყურება. Давай.